სისხლიანი დღეები ხელოვანების თვალით ფოტორეპორტიორების მიერ დაფიქსირებული მძიმე კადრები და დოკუმენტურ ფილმში ნაჩვენების საომარი მოქმედებების ქრონიკა. ომიდან 5 წლის შემდეგ პოეტები, მუსიკოსები და მსახიობები ერთ პროექტში ერთიანდებიან. მუსიკისა და პროზის სინთეზი და აგვისტოს მოვლენების თემატიკაზე შექმნილი კოლექცია, ასევე ფილმი, რომლის სცენარიც მალევე რეალობად იქცა. ანა გოცირიძის სიუჟეტი. ვაჟი ჩავედი გორში, წამეყვანა მეგობარმა და როგორც კი ჩავედი და ნახე ჟურნალისტები ვინც იყვნენ ადგილზე, ვიკითხე რომ რა ხდება ბიჭებო თქვენ. და უცბად გადმოიფრინა აი ამ თვითფრინავმა. და აი ეს ხდებაო მითხრეს. 2008 წლის 8 აგვისტო, ქალაქი გორი, დღე რომელმაც ქართველი ხელოვანებისა და მწერლების შემოქმედებაზე წარუშლელი გავლენა იქონია. რუსულმა საჰაერო ძალებმა ქართული ქალაქი დაბომბეს. ოცა აი ამ ქალბატონს ვიღებდით. ეს ქალბატონი ხუდა შოლას, აკონ ხმა არ ქონდა. იმიკებით გაჩვენებდა რომ მას შოლა უნდა. კი მინდოდა, მაგრამ ხვდები რომ ამ დროს ადამიანს ვერ დაეხმარები, იმიტომ რომ მე არ ვარ ექიმი. მაგრამ რაღაცა ეს შინაგანი განიხმა მქონდა რომ ჩემი საქმე უნდა ვაკეთო მე. დავიწყოთ ამ ქალბატონის გადაღება. და ვაკეთებდი ჩემს სასაცილო ავტომატურად რაღაც ესეთი მაშინალურ რეჟიმში. ვიღებდი თქ ვიღებდი. საშინელთ ემოციურად უძგებოდი. პირველად იქრო ვიდექი და დავინახე თვითრნავები ჩვენი გვეგონა სუები. მაგრამ მე აღმოჩნდა რომ გადაგვიფრინეს გორს ბომბავდნენ, გადმოგვიფრინდნენ და ჩვენ პოზიციებს ბომბავდნენ და საშინელს ვატეი. რეჟისორმა შალვა შენგელმა გადაცემების ციკლის სრულმეტრაჟიან დოკუმენტურ ფილმად აქცია და მას უცნობი ჯარისკაცები დაარქვა. გადაცემის ფარგლებში, რომელიც აგვისტოს ომამდე ტელეკომპანია საქართველოს ეთერში გადიოდა, დოკუმენტური ფილმის გმირი სამხედრო პირი სცენარის მიხედვით სამხედრო წვრთნებს გადიოდა. თუმცა ომის დაწყებისთანავე დადგმული სცენარი გარდაუვალმა რეალობამ ჩაანაცვლა. ფილმის დასასრულს ქართული მხარის დამარცხება ასახული, რის გამოც ნამუშევარი საქართველოში დაიბლოკა. თუმცა ევროპის მასშტაბით სხვადასხვა ფესტივალ ალზე დიდი წარმატება ხვდა წილად. აქ არის ასახული ჯარის ცხოვრება, ჯარისკაცის ცხოვრება ომამდე და მეორე მოვლენილად იწყება ომი და მიდიან ომში. ცხოვრების რეალობა გვანახა რომ აქეთკენ უნდა წასულიყავოდ. ან სადაც ქონდა გეგმა რომ აი მე კოსოვო და გვენახებია და ჯარისკაცები იქ როგორ გადიან თავიანთ მოვალეობას როგორ ასრულებენ, ცხოვრება მოიტანე ისე რომ მოხვდეთ ცხინვალში და მოხვდეთ იმ რეგიონში სადაც ომი იყო. ნამუშევრები ომის თემაზე უშუალოდ ომის პროცესში ან რაღაც პერიოდის შემდეგაც იქნება. როდესაც შემოქმედი გავლენას და შთაბეჭდილებას აცნობიერებს, მომხდარი ტრაგედიიდან 4 წლის შემდეგ დიზაინერმა ლიკა ყუბანეიშვილმა ზოგადად საბჭოთა რეჟიმის საწინააღმდეგო იდეას აგვისტოს ომის თემას დაუმატა და ერთ კოლექციაში გააერთიანა. ჩემი კოლექცია იყო პროტესტი. ანუ ჩემი გამოხატვის ხერხი არის ვაკეთო ტანსაცმელი წითელი ფერი, რა თქმა უნდა, მარტივად მიხვდება ყველა რომ ეს არის საბჭოთა კავშირის ფერი, იმიტომ რომ დროშაც და საერთოდ ზოგადად სისხლიანი რეჟიმი იყო. უგანასკნელად დამაწვინეთ ჩემს ოდა სახლში. უგანასკნელად ვიდრე თვალნი დამევსებოდნენ. ტრაგედია როგორც ჩანს ქართველების გამოერთიანებელ ძალად იქცა. საერთოდ კივილის შექმნებამ პოეტები, მუსიკოსები და მსახიობები ერთ ენაზე აალაპარაკა. საბოლოო ჯამში მუსიკა და პროზა ერთმანეთს შეერწყა. მუსიკალურ პოეტურ ტანდემს ხვალ პირველად გორის მაყურებელი შეაფასებს. რეალურად ახლა უხეშად შეიძლება გამოვიდეს, მაგრამ ინსპირაცია ესეთი რაღაცები არის ხელოვნებისთვის. იმიტომ რომ როცა იმუხტები თუნდაც დადებითი იქნება თუ არყოფითი იმუხტები და ამას მე გადმოსცემ, მაგრამ როცა ხდება ესეთი ტრაგიკული რაღაცა, ეს უკვე ბევრის მუხს ერთად კრავს და რაღაც ყველას როგორ შეუძლია ისე გამოხატოს. ჩვენ გავერთიანდით მუსიკოსები, პოეტები, მსახიობები იმისთვის, რომ პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას და გვერდში დაუდგეთ და მხარი დაუჭიროთ, გავაძლიეროთ ყველანაირად დაღუპული ჯარისკაცების ოჯახები. ჩვენ ზუსტად იგივენაირად მოგხვდა გულზე, ჩვენ ზუსტად იგივენაირად მოგხვდა სხეულზე ის დარტყმა, რა დარტყმაც მოგვაყენეს. რუსეთ საქართველოს ომმა 170 სამხედრო მოსამსახურე შეიწირა. ქართველი ხელოვანები ამბობენ, რომ თავიანთ შემოქმედებით გარდაცვლილთა ოჯახებისთვის ტკივილის შემსუბუქებას ცდილობენ. ხვალ ქალაქგორში დაგეგმილი ღონისძიებით ხელოვანთა გაერთიანებული ჯგუფი ომში დაღუპულ გმირებს კიდევ ერთხელ მიაგებს პატივს.